ჩვენი სტუმარი არის მასწავლებელი 26 წლის ლუიზა მუთოშვილი პანკისის ხეობაში დუისის საჯარო სკოლაში მუშაობს და რუსულ სექტორზე ჩეჩილ ტოლვილებს ქართულ ენასა და ლიტერატურას ასწავლის. მასწავლებლობასთან ერთად ლუიზა აქტიური საზოგადოებრივი ცხოვრებითაც არის დაკავებული. საგანმანათლებლო პროცესისა და ახალგაზრდების საჭიროებების ინტერესების შესახებ ლუიზა თავად გვესაუბრება Skype-ით. მოგესალმებით. გამარჯობა, მადლობა განცემაში მონაწილეობისთვის. და დიახ, უშუალოდ პირველი კითხვით გადმოვიდოდით თქვენთან ზოგადად, რა გამოწვევების წინაშე დგანან ახალგაზრდები, რომლებიც პანკისის რეგიონში ცხოვრობენ? ისეთ პანკისა მიმართებაში ბოლო პერიოდში რაღაცა გარკვეული სტერეოტიპები მოქმედებს, თითქოს რაღაცა გარკვეული სპეციფიკა არსებობდეს ხეობასთან მიმართებაში და ასევე ახალგაზრდების ცხოვრებაში. მინდა თქვა, რომ პანკისელ ახალგაზრდებს ჩვენ არ გვაქვს განსხვავებული პრობლემები, იგივე პრობლემებით ცხოვრობთ, როგორც საქართველოს სხვა რეგიონებში ცხოვრები ახალგაზრდები. რაც შეეხება ძირითად პრობლემას, რა თქმა უნდა, ისევ დასაქონდის პრობლემა, ასევე ადგილზე დაკავების პრობლემა, სხვადასხვა ვთქვათ რეკრეაციული ზონების არსებობა თუ ასე შემდეგ. და ჩვენ ძალიან, ესე ვთქვათ, პანკის ხეობაში ძალიან დიდი პოტენციალია მაგალითად ახალგაზრდების ვთქვათ სპორტული მიმართულებით, ახალგაზრდების გაძლიერების კუთხით. ხარია, რომ რუსში გაიხსნა სპორტული დარბაზი და ახალგაზრდები, მაგრამ ხეობაში შედის კოსმეტიკის სფერო და ამიტომ ძალიან რთულია, რომ ხეობაში მცხოვრებ ყველა, ესე ვთქვათ, ახალგაზრდა სარგებლობს იმ სიკეთებით, რაც ვთქვათ სპორტული დარბაზი მათ სთავაზობს. მოკლედ, ზოგადად იგივე პრობლემებით ცხოვრობთ, ამის თქმა მინდა, როგორც სხვა რეგიონებში შეიძლება ქონდეთ პრობლემები ახალგაზრდებს. საერთო ახალგაზრდული პრობლემებით. რა ინტერესები აქვთ პანკის ახალგაზრდებს და რა უნდა გააკეთო სახელმწიფო იმისთვის, რომ მათი ინტერესები იყოს შეძლებისდაგვარად განხორციელებული და მათ რაიმე დანაკლისი ამ მხრივ არ ქონდეთ? ბანკის ხეობაში მოკლედ ბოლო პერიოდში ძალიან აქტიურად მუშაობენ არასამთავრობო ორგანიზაციები და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია არასამთავრობო ორგანიზაციების როლი ჩვენი ახალგაზრდების გაძლიერებაში და ზოგადად სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბების კუთხით. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ მხრივ, რომ ხეობაში რეალურად სკოლის გარდა არაფერი, ვთქვათ, არანაირი საშუალება არ არსებობდა იმის ჩვენ ახალგაზრდები, ვთქვათ, სხვა საქმე დაკავებული იყვნენ. მისშიც და ასევე ჯოყოლოშიც გაიხსნა, ვთქვათ, პროფესიული კურსები, კარგად რეგიონალური განვითარების ფონდის მხარდაჭერით და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე სხვადასხვა პროექტები მიმდინარეობს, რაც ახალგაზრდების გაძლიერებაზე და განვითარებაზეა ორიენტირებული. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად, რომ რაიმე ტიპის განსაკუთრებული საშუალებები არსებობდეს სკოლის შემდეგ, ვთქვათ, ვინც, ვთქვათ, მოსწავლე არ არის და სკოლაში არ გადის, ამ ნაწილს რეალურად უწევთ ფელი დღე, ვთქვათ, ბირჟაზე ჯდობა. უფრო რთულად გვაქვს ხოლმე მაგალითად ქალების თუ გოგონების, ვთქვათ, ისეთ საშუალებებს. მათი განათლების მხრივ რა ხდება რეგიონში? პანკისთან მიმართებაში, ზოგადად ქისტიანთან მიმართებაში არსებობს სტერეოტიპი, რომ, ვთქვათ, განათლების კუთხით აქ რაღაცა პრობლემა იყოს გოგონების, ვთქვათ, განათლების მიღების კუთხით. მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენს თემში, ანუ ქისტების თემში და ზოგადად ვაინახების თემში ყოველთვის პრიორიტეტული თემა იყო განათლება, ამიტომ განათლების პრობლემა ჩვენთან არასდროს არ დგას. მაგალითად იდგა ხოლმე საკითხი, ვთქვათ, პანკისელ გოგოს ვერასდროს ვერ დაინახავთ, რომ ჩააბაროს სამსახიობოზე ან ჩააბაროს კონსერვატორიაში და ასე შემდეგ. ხარსებობს ნამდვილად ასეთი სტერეოტიპები და ამას ამართლებენ სხვანაირი, ვთქვათ, სხვანაირ გამართლებებს უძებნიან. დიახ, ლუიზა, საინტერესოა, რელიგიური და ტრადიციული, ვთქვათ, ტრადიციული გავლენები ცნობილ ხეობაში მოღვაწეობთ, ხშირად ჩანხართ ტელეეკრანებზე ასევე და საზოგადოებრივ ცხოვრებასაც მიყვებთ ხელს. ზოგადად ქარის ასეთ აქტიურობას როგორ აფასებენ რეგიონში? რა შეხება ქალი აქტივისტების, ვთქვათ, მდგომარეობის კუთხით, რეალურად შეიძლება ითქვას, რომ ხეობაში როგორ ზოგადად საერთო კავკასიური მენტალიტეტიდან გამომდინარე, მარტო პანკისზე არ ვრცელდება. ეს ხომ ჩვენ საქართველოში ჩვენ სერიოზული პრობლემები გვაქვს, მაგალითად ვავიღოთ ხალხთა პოლიტიკური მონაწილეობის კუთხით. ჩვენი როლი ესე უფრო განსაზღვრულია, რომ უნდა ვიყოთ ოჯახში, უნდა, ვთქვათ, აღზარდოთ ბავშვები და ასე შემდეგ. პანკისის ხეობაში ჩვენ ყავს აქტიური ქალები და ძალიან მიხარია ეს ამბავი და მინდა ძალიან დიდი მადლობა ვთქვა ამ ქალებს,
ისინი არიან ძალიან კარგი მაგალითი სხვა დანარჩენი გოგოებისთვის, როგორი აქტიურები უნდა იყვნენ ისინი და რამდენად სასიკეთო საქმების კეთება შეუძლიათ მათ ცხოვრებაში. და ის სტერეოტიპი, რომ ქისტიქალები ძალიან დაჩაგრულები არიან, არ აქვს განვითარების თუ გაძლიერების შესაძლებლობა და მათთან მიმართებაში არსებობს ვთქვათ პროფესიების შერჩევა და ასე შემდეგ. მე ვიტყოდი, რომ თანამედროვე ვთქვათ ახალგაზრდებს აქვს ძალიან პროგრესული გათვლები, თუნდაც მაგალითად პროფესიების არჩევის დროს. პანკისელი ახალგაზრდა, რომელიც ჩააბარებს კონსერვატორიაში ან სამსახიობოში და მერე დაბრუნდება პანკისში, მას რეალურად არ ექნება არანაირი შესაძლებლობა, რომ ასაკუთარი ცოდნი, ვთქვათ, პერსპექტივა დაინახოს არ თავისი პროფესიის საშუალებით, მან იცხოვროს. და ამიტომ მათი გათვლა არის ძალიან, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი. ირჩევენ იმ პროფესიებს, რომლებიც შემდეგ მათ დაეხმარებათ, ესე ვთქვათ, წარმატებაში და ვთქვათ, დასაქმებაში მათ არ შეექმნებათ პრობლემები. ის საინტერესოა თავად მათი დაინტერესება, იგივე თქვათ, არაფორმალურ განათლებასთან დაკავშირებით. მათ რა მოთხოვნები აქვთ სკოლაში თქვენს მოსწავლეებს და იმ ახალგაზრდებს, რომელთანაც გიწევთ შეხება? დიახ. 2013 წლიდან მუშაობ არასამთავრობო ორგანიზაციაში და ძირითადი ჩემი სამუშაო ეხება პანკისელ ახალგაზრდებს. ჩვენ ცენტრში თაობის ყველა სოფლის ახალგაზრდებთან გვაქვს შეხება. ამიტომ ჩვენი ახალგაზრდები არიან ძალიან, ესე ვთქვათ, ძალიან мотиვირებული ახალგაზრდები, ძალიან პროგრესული ახალგაზრდები. მე ძალიან მიხარია ის ფაქტიც, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, ანუ ბოლო პერიოდში არაფორმალური განათლების კუთხით რა შეთავაზებას ჰქონდათ პანკისელ ახალგაზრდებს, ისინი ძალიან კარგად იყენებენ ამას. მე ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე, მე მაგალითად უნივერსიტეტის შემდეგ მოვედი იმ ცოდნი, ვთქვათ, არაფორმალური განათლების კუთხით რა ცოდნითაც დღეს უკვე ახალგაზრდები მიდიან უნივერსიტეტში. და ბუნებრივია, ისინი გაცილებით უფრო, ვთქვათ, თამამები იქნებიან, უფრო წარმატებულები იქნებიან და უფრო მეტად შეძლებენ საკუთარი თავის რეალიზებას. არიან ძალიან აქტიურები, აბსოლუტურად ყველა აქტიობაში მაქსიმალურად ჩართულები. აქ განსხვავება არ გვაქვს ბიჭების აქტიურობასა და გოგონების, ვთქვათ, პასიურობას შორის, ორივე თანაბრად არიან ჩართულები. მე ვფიქრობ, რომ ანუ ის შესაძლებლობა არაფორმალური განათლების კუთხით, რაც პარკისელ ახალგაზრდებს აქვს, მაგალითად, არ აქვს ახმეტის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სოფლებში მცხოვრებ ახალგაზრდებს. და მე ვისურვებდი, რომ მარტო პანკისელები კი არ სადგებლობდნენ ამ სიკეთებით, ზოგადად არამარტო ახმეტის მუნიციპალიტეტში, მთლიანად საქართველოში მცხოვრებ სხვადასხვა რეგიონის ახალგაზრდებს ჰქონდეთ ამის შესაძლებლობა. რეგიონში ცხოვრება ძალიან რთულია, ისეთ პერიფერიებში ცხოვრება, ზოგადად სოფელში ცხოვრება ძალიან რთულია მარტივად რო ვთქვათ, ხო, იმიტომ რომ სოფელში რეალურად არ ჩანს პერსპექტივა, სოფელში არ არის გართობის საშუალებები და ვთქვათ, ამ პროექტების საშუალებით, არაფორმალური განათლების საშუალებით ჩვენ ვეხმარებით ახალგაზრდებს, რომ ისინი გაძლიერდნენ, რომ ვთქვათ, უფრო ძლიერები იყვნენ და უფრო მეტი мотиваცია ქონდეთ მათ. დიახ, თქვენ როგორც ახსენეთ, გართობის კუთხით, ნუ საკმაოდ არ არის გართობის საშუალებები და ასე შემდეგ, ზოგადად კულტურული, სპორტული ცხოვრების ტემპი როგორია პანკისის ხეობაში? აი, ტარდება ხოლმე მსგავსი ტიპის აქტივობები? აი, თქვენ რას ისურვებთ კონკრეტულად? სახელმწიფოს როლი როგორია, რომ მსგავსი, ასე ვთქვათ, გამაჯანსაღებელი სპორტული ღონისძიებები და თუნდაც კულტურული ღონისძიებები მოაწყოს კონკრეტულად რეგიონში? აი, მათი მნიშვნელობის შესახებაც იტყოდით. თქვა, უნდათ მოსწავლეებს, სკოლის მოსწავლეებს, რომ მსგავსი თუნდაც კონცერტები ჩატარდეს ან დისკუსიები, შეხვედრები, საჯარო ლექციები და ასე შემდეგ. ჩვენ ძალიან აქტიურად ვართ ჩართულები, ზოგადად, აი, ან ძალიან ხშირად ვიწევთ ხოლმე ცნობილ ადამიანებს, გვაქვს ხშირად სხვადასხვა განსხვავებული თემებზე დისკუსიები და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ პროექტების საშუალებით. რაც შეეხება სპორტულ აქტივიზმის ხეობაში, არსებული სპორტ დარბაზის მნიშვნელობა და ფუნქცია ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენი ახალგაზრდები უკვე ძალიან, ესე ვთქვათ, აქტიურად ვარჯიშობენ ამ სპორტ დარბაზში და შემდეგ უკვე რესპუბლიკის მასშტაბით სხვადასხვა ტურნირებში იღებენ მონაწილეობას და ვფიქრობ, რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ვერ ვიტყვი, ვთქვათ, კულტურის მხრივ ჩვენ არ გვაქვს კარგად საქმე, რეალურად კულტურა ხეობაში შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტურად უმოქმედოა და არაფერს არ აკეთებს და შეიძლება ამან უფრო მეტად გაამწვავოს ის სტერეოტიპი პანკისთან მიმართებაში, რომ ჩვენ რაღაცნაირად უფრო მეტად რელიგიური თემი ვიყოთ, ვიდრე ტრადიციული თემი. ანუ მე ვისურვებდი, რომ კულტურის მიმართულებით იყოს უფრო მეტი ყურადღება
და ჩვენი ახალგაზრდები, ადგილობრივი ახალგაზრდები, ვისაც ამ მიმართულებით აქვს შესაძლებლობები, მათი წარმოჩენა ხდებოდეს და ზოგადად თუნდაც კარიერის თვალსაზრისით ან არჩევანი შემთხვევაში, თუ მათი არჩევანი იქნება თქვათ კულტურაში იპოვონ საკუთარი თავი, რეალურად ამის შესაძლებლობა ხეობაში არ არის. მაგრამ ბუნებრივია ხეობაში ფუნქციონირებს კულტურის სახლები, მაგრამ რამდენად ქმედითია ეს კულტურის სახლები, ეს კიდე ცალკე თემაა. და ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვან როლს შეასრულებდა ჩვენი ახალგაზრდების ცოტა სხვა კონტექსტ წარმოჩენაში. ძალიან დიდი მადლობა თქვენი საინტერესო საუბრისთვის. ლუიზა მუთოშვილი ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი იყო ჩვენი გადაცემის საჯარო სკოლის მასწავლებელი. დიახ, რომელმაც ისაუბრა იმ საჭიროების შესახებ, რომელიც გააჩნიათ არა მარტო ბანკში, არამედ ყველა რეგიონში მცხოვრები ცხოვრება ახალგაზრდებს და ჩვენც რა თქმა უნდა ვისურვებთ, რომ სპორტული ცხოვრება, კულტურული საგანმანათლებლო შემეცნებითი ცხოვრება იყოს განვითარებული ყველგან თანაბრად.